ცხოვრება სიღატაკეში მეზობლების და ახლობლების იმედად. ამ რეალობიდან თავის დაღწევას ნაკაშიძეები წლები ამაოდ ცდილობენ. COVID პანდემიის გამო ოჯახის წევრები დროებით სამუშაოსაც ვერ პოულობენ. ამ ყველაფრის მიუხედავად ადგილობრივებს სოციალურად დაუცველი სტატუსი არ აქვთ. Холод უყურებ ვინმე მოვიდეს და მომიტანოს და რაღაცა შევაჭამო და წავიდე და რაღაცა გავაკეთო, მაგრამ ეს ორი წელია ასე უმწვალობ. Მედეას მოხუცი მშობლები ჰყავს, დედა ქრონიკული პაციენტია, ზამთრის ცივდღეებს სასწაულით გადაურჩნენ. Ამბობს, რომ კვირების განმავლობაში ყინვაში ეძინათ, კომუნალურს ვერ გადაიხდიდნენ. Ამიტომ გაზის გამათბობლის ჩართვა აზრადაც არ მოსვლიათ. ხანდაზმულებისთვის არც შეშის შეგროვებაა იოლი. Ექვსას ლარს კი ვღებლობ. Мама ცალკე გულით დაავადებული ავად ყოფია, მძიმეს ვერ ეტანება. Თუ რამე შეშა მომიტანა და ვინმემ დამეხმარა რომ შეშა მომაწოდა და გავანთე, შუქის გადასახადი მაქვს, გაზის გადასახადი მაქვს. Სოციალურად დაუცველი რატო არ ხარო? Მთელი ექიმები მაგას მეკითხებიან, ნუ თუ ნეუჟელი სოციალური რატო არ გაქვს და ვერ გააკეთებია. Მივედი სოციალურში. Ზოგი რო იქცევა, კივიან წივიან, მე ისე ვერ მოვიქცევი. Ტაბიძის ორ ნომერში მივედი დაუწერე განცხადება და მომივიდა მაღალი ქულები. Რითი მომივიდა მაღალი ქულები, მაინც ვერ წარმომიდგენია. Უკიდურესად ხელმოკლე ნაკაშიძეები ბათუმში ცხოვრობენ. Სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის წლებია იბრძვიან, თუმცა არაფერი გამოსდით. Ყოველდღიური ლუკმაპურის შოვნისთვისაც ბრძოლა უწევთ. განსაკუთრებით COVID პანდემიის დაწყების შემდეგ, როცა ოჯახის წევრებს დროებითი სამუშაოს შოვნაც კი უჭერთ. Გაძვირებული სურსათის და მედიკამენტების გამო პენსია არაფერში ჰყოფნით. Ოჯახი ძირითადად მეზობლებისა და ახლობლების თანადგომის იმედადაა. გამაყუჩებელი მინდა, ნემსი მინდა. Არიტიროს მარტო ჩემი 600 ლარი, ანუ მშობლების პენსია მიდის წამლებზე. Სხვა ვერანაირი შეღავათი არ მაქვს. Მწვალობ. Ყველას ესმის ჩემი დედის წივილ-კივილი, ავადმყოფობა. Რავი, რითი დაგეხმაროთო ყველა მეუბნება და მინდა რომ სოციალურად დაუცველად ვიყო და დამეხმაროს მერია. Როცა თურქეთში დავდიოდი და სიგარეტები გადამქონდა და მუშაობდი, არ მიჭირდა, ანუ არანაირად მართლა არც თავრობაზე შევხვეწებული ვარ, რომ დამეხმარეთ და არც არაფერი, მაგრამ ეხლა მართლა მიჭირს. ნაკაშიძეების გადარჩენისთვის ბრძოლას ყოველდღე უყურებენ მეზობლები. შესაძლებლობის მიხედვით ეხმარებიან კიდეც, თუმცა ამბობენ, რომ ოჯახს სოციალური დახმარება ესაჭიროება, რათა თვიდან თვემდე პირველად ისაჭიროების პროდუქტის შეძენა მაინც შეძლონ. Კი ვართ, მე მეზობელი ვარ, ამ ჩემ პადეში ხოლოს, მაგრამ მე პენსიონერი ვარ და რაც შემიძლია ცოტა ამანტყოს კი ვუპადარგე, მაგრამ იმდენი არ არისო, მეც მეყოს, მე პენსიონერი ვარ და თვითონაც რომ ხელი მოუმართო. Ძალიან უკიდურესო შემთხვევაში ძალიან უჭირს. ასეთი რამე ასეთებს ვარ დაეხმარება, დახმარებაზე რომ მივდივარ და ვხედა ისეთი ხალხი ღებულობს დახმარებას, ირი ღია მაქვს დარჩენილი. ქალი იყო ფრანსუსკევით გამოფრანჭული, თქვი რის დახმარებას ღებულობს. Აუცილებლად გადამოწმება სჭირდება ამას. Ეს ცოდვა რა, აი ნახეთ როგორი იყურება ეს ქალი. Მიმართვა თავადაც არაერთხელ გააკეთეს, ამიტომ სააგენტოსგან რეაგირების იმედი არ აქვთ. ესმით რომ ახლობლებისთვის ტვირთად იქცნენ, თუმცა ისევ მათი დახმარების იმედი აქვთ.